ხოდ რა ესე იგი ახლა ეს თავიდანო იყო იმს ეს ის რომ ჩვენ არ მოგვეცა ამ სამი ვიზა ლიბერალიზის ლიბერალიზაცია სრულად ანუ ამ სამიტის შემდეგ ჩვენ არ მოგვეხსნა ევროკავშირის სავიზო შეზღუდვები ეს პრინციპი წინასწარ იყო ცნობილი და ეს არის არა თქვათ ნუ ახლა ზოგიერთები ამბობენ რომ საქართველოს ხელისუფლების ბრალი ეს ნამდვილად არ არის საქართველოს ხელისუფლების ბრალი საქართველოს ხელისუფლება ამიმართულებით იმუშავა და მაინც მოხერხდა ბოლო მომენტში რაღაცა პროგრესის დაფიქსირება წინა სამიტთან შედარებით ანუ რაღაცა ის თქმა რომ თქვათ ეს ჩვენ ამას აუცილებლად მივიღებთ ასე თუ ისე ანუ ზოგზაზე ვდგავართ მაგრამ ეს უფრო არის ცხადია საერთაშორისო კონექტურის შედეგი და რაღაცნაირად მოყვა აი რუსეთის ესე ძალიან მძაფრი რეაქციის წინაშე შიშს ფიქრობ და უნდა გაგრძელდეს მუშაობა ამ მიმართულებით რომ სწორედ აი ამ რუსეთის აგრესიის შიშით რუსეთის მიმართ დათმობები მხოლოდ ზრდის ამ აგრესიის ალბათობას ანუ რაც უფრო მეტად უთმობ რაც უფრო მეტად გაზდის რუსეთს თავის აგრესიული ქმედებები და თავისი ასე ვთქვათ პრეტენზიები რაღაც სოფლიოს რომ თუ იმ კუთხეში თავის გავლენის შესახებ ნუ მით უფრო აგრესიული ხდება ხა ეს მე მგონი ძალიან ნათელია და იმედი მაქვს რომ მალე სოფლიოში ეს კონექტორა შეიცვლება და ყველა კარგად დაინახავს რომ ეს დათმობები მხოლოდ ახალ ასე ვთქვათ პრეტენზიებს წარმოშობს ეს უფრო ამის ბრალი არის თუმცა მთელი რიგი ევროპული ქვეყნების თქვათ ევროპარლამენტარები ნატოს საპარლამენტო ასამბლეამ ძალიან ხარდაჭერა გამოთქვა საქართველოსი და ვფიქრობ ჩვენ ძალიან აქტიურად უნდა იმუშაოთ ამ მიმართულებით ეს არის ის სტრატეგიული ორიენტირი რაც ჩვენ არ გადაუხოთ და საიდგანაც უნდა ვიაროთ ნებისმიერ შემთხვევაში სხვა რა გითხრათ ახლა საქართველოს განცხადება არც ვიცი რა განცხადება ხო კი ახლა ხო არ არასერიოზული განცხადება ბუნებრივია და გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი საქმეები იყო რიგაში ჩვენი ხელისუფლებისთვის ასევე ევროპის სახალხო პარტია მიიღო დეკლარაცია სადაც საქართველოს ხელისუფლებას მოუწოდა შეჩევეთის ამათა სახალხო ევროპის სახალხო პარტია ხშირად გამოხატავს თავის ხარდაჭერას ძირითადად მისი წევრის, ასე ვთქვათ, იქ რაღაც გაერთიანების წევრის, ნაციონალური მხარდაჭერის მიმართ და აქ ახალი ისეთი არაფერი არ არის. შეიძლება ითქვას მათ მოწოდებაში, თუმცა მაინც და მაინც ახლა რიგის სამიტის წინ, როდესაც ეს იხილება ვიზა ლიბერალიზაცია, ასე დროს რაღაცა მაინც და მაინც გამოსვლა საქართველოს ხელისუფლების წინააღმდეგ ცოტა არ უნდა იყოს თლად მეგობრული ჟესტი, მაგრამ ნუ რას ვიზამთ, ეხა მიჩეული ვართ ამას და ძალიან მშვიდად ხვდებით ამ მათგან ასეთ მიმართვებს. ბატონი დავით, გუშინო ექსპერტებმა აღნიშნეს, რომ დრამას აყალიბებს თქვა, რომ ჩვენი ხელისუფლების ორიგი ტურისტული მარშრუტია რიგის სამიტი და რეალური შედეგი ნაკლებად. არა, როგორც გითხარით, ეს შედეგი მოუქცა ამ რიგის ის რომ ეს არ არის უგანდახეული ნაბიჯი, ანუ ესეც უკვე შედეგია თავის დავად, ანუ ესე იგი ჩვენ ჯერ კიდევ გვაქვს შანსი მივიღოთ, რომ ითქვა რომ რაღაცები კიდე შესაძლებელია და თქვა რომ საქართველოს ეს პერსპექტივა რჩება, ანუ ესეც რაღაცნაირად ვერ ვიტყვით რომ ძალიან სერიოზულად წინ გადადგმული ნაბიჯია, მაგრამ არც უგანდახევა არ არის, ჩვენ ასე თუ ისე მოახერხეთ ის რომ რაღაცნაირად ეს შევინარჩუნოთ ეს შანსი ჯერ კიდევ და კიდევ წინ არის ეს როგორ მეაგიხსენით, როგორც გითხარით, ეს ხელისუფლების პრობლემაა. ამ შემთხვევაში ნამდვილად არ არის. ხელისუფლებამ გააკეთა პრაქტიკულად ყველაფერი, რაც შეიძლებოდა ამ სამიტის, რომ მიგვეღოს ლიბერალიზაცია, ეს არის საერთაშორისო კონექტურის შედეგი. და საერთაშორისო კონექტურა რასაც გამოიხატება, იმაზე თქვი, ეს არის შიში იმის წინაშე, რომ რუსეთის აგრესიულ ქმედებას ევროპას შეიმუშავა. ევროპამ და ასე ვთქვათ ცივილიზებულმა კაცობრიობამ რაღაც ძალიან ეფექტური მექანიზმები იმისთვის რომ ეს რუსული აგრესია შეაჩეროს და მიდის ამის ძიება მექანიზმებს. სანამ ეს პროცესია საერთოდ ამ პერიოდში რა თქმა უნდა ისინი ცდილობენ ნაკლებად კეთრი ნაბიჯები გადადგან იმ მიმართულებით რამაც შეიძლება გამოიწვიოს რუსეთის მხრიდან ძალიან ისეთი აგრესიული ქმედებები. აი ეს მომენტია, იმიტომ რომ თქვათ იგივე რაც ჩაიდინა რუსეთმა უკრაინაში ეს იყო და არის კიდეც ყველაფრის დაროვება, საერთოდ ყველანაირი თამაშის წესების და რამდენადაც ევროპა თვითონ და დასავლეთი ზოგადად ეს არის
ძალიან ისეთი სისტემა, ბიუროკრატიული მექანიზმების დაწყობილი სისტემა, გადაწყობას სწრაფად ვერ ახდენს. ყოველთვის ავტორიტარული და დიქტატორული რეჟიმები სწრაფად ახდენენ რეაგირებას და დემოკრატიული სისტემა რეაგირებს გაცილებით უფრო დაგვიანებით, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რაღაცაა იქ გადასასინჯი, გადასახედი, თუმცა საბოლოო ჯამში, როდესაც რეაგირებს, ამ რეაგირებას შედეგი მოყვება. და სერიოზული შედეგი მოყვება ხოლმე, როგორც წესი, გრძელვადიანი. აქაც გვაქვს ეს შემთხვევა, ეხა გვაქვს ეს შემთხვევა, როდესაც ამ რეაგირების მექანიზმის შემუშავება მიდის დასავლეთში, აი ამ რუსეთის, აი ამ ქმედებების საწინააღმდეგო და საპირწონედ. სანამ ეს რაღაცნაირად არ გაირკვევა ეს ამბავი, ნუ ბუნებრივია, რთულდება. და ჩვენ გვახსოვს იგივე თქვათ უკრაინაში ეს აგრესია პირდაპირ მოყვა იმ ასოცირების ხელშეკრულებას, რომელიც ჩვენ დავდეთ და გავაფორმეთ. ანუ აი წინ გადადგული ნაბიჯი იყო ჩვენი მხრიდან, მაგრამ ნუ შემდგომი ახლა კიდევ უფრო წინ გადადგული ნაბიჯი იქნება, ცადიო ვიზის ლიბერალიზაცია, რომელიც ფიქრობ აუცილებლად იქნება. ამ სამიტის შემდეგაც იქნება რაღაც შეზღუდვები ამ მიმართულებით, რაღაც ასე ვთქვათ გამარტივებები, თუმცა ისე არა რომ ვთქვათ ყველა ყალიდანვე უვიზოდ რომ ვივლით ევროპაში. მოლდოვას მაგალითი მოაქვთ ხოლმე ხანდახან. არა, ასე პირდაპირ არასოდეს არ ამბობენ ხოლმე. რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს მომავალი, მომავალ წელს იმედი რომ მომავალ წელს ეს იქნება. ძალიან ხშირად მოყავთ ხოლმე მოლდოვას მაგალითი, ვითომ რომ აიქ მოგეთ და ჩვენ თავერ მოახერხეს და ეს გამოიყენება ხოლმე კრიტიკისთვის, თვითონ რომ აი ხელისუფლების ბრალია მაინც აი მოლდოვამ ხო მოახერხა. აქ პრინციპში არის სხვა მომენტი, მოლდოვაში არის სპეციფიური ამბავი სრულიად. მოლდოვაში რუმინეთმა, რომელიც არის ევროკავშირის წევრი თვითონ, რუმინეთის თავრობას მიღებული აქვს გადაწყვეტილება და მოლდოვეთის, მოლდოვის პრაქტიკულად ყველა მოქალაქეს სრულის შემთხვევაში ანიჭებს რუმინეთის მოქალაქეობას. ანუ მოლდოვას მოქალაქეების აბსოლუტური უმრავლესობა ისედაც არის ევროკავშირის მოქალაქე. მარტივად რო ვთქვა, ანუ არ ჭირდება მას ესედაც ვიზა, ამიტომ მათთვის ვიზის ლიბერალიზაციის მიცემა ეს პრაქტიკულად იყო არსებული რეალობის გაფორმება, ის რაც ისედაც იყო, უბრალოდ დაუკანონეს. ჩვენთან რა თქმა უნდა სრულიად სხვა სიტუაცია, ჩვენ არ ვყავს ამდენი ევროკავშირის მოქალაქეები არ არიან, გარდა საქართველოს მოქალაქეები ისედაც და ამიტომ ეს ჩვენთვის ეს იქნებოდა სერიოზული ნაბიჯი. ვფიქრობ, ამიტომ აქაცეთი ანალოგიები არ იქნება მთლად სწორი, იქ ძალიან სპეციფიური ვითარება არის. ჩვენ არ ვყავს ასეთი ევროკავშირის ქვეყანა მეზობელი სამწუხაროდ, ვყავს სრულიად სხვა ტიპის ქვეყანა და ნუ ამას უნდა გაუწიოთ გარკვეულწილად ანგარიში ჩვენ თუ არა სხვებიც უწევენ. ჯიუარ ძალიან მარტივია, ხა ეს არის ის მომენტი, რომ ცხადია, ყველამ იცის, რომ ის მოთხოვნები, ფორმალური მოთხოვნები, რაც ვიზის ლიბერალიზაციას ჭირდება, საქართველოს შესრულებული აქვს, ხელისუფლებას შესრულებული აქვს და როგორც გითხარით, ეს არის საერთაშორისო კონიუნქტურაა ისეთი, რომ უბრალოდ ამ მომენტისთვის თავი შეიკავეს უფრო ასეთი ღია და მკვეთრი ნაბიჯისგან. ეს მომენტი არის ხოლმე და ფიქრობ, ეს არის ასევე კონიუნქტურა და დროებითი და ადრე თუ გვიან კი არა, ძალიან მალეც ეს ყველაფერი მოხდება. ანუ მაინც რაღაც ნაბიჯები გადაიდგება, ეს იქნება უფრო ორმხრივი და ისეთი მასი, ანუ არა ასეთ რაღაც საზეიმოდ სამიტი და გამოცხადებებით, მაგრამ ნუ ნელა თქვა საელჩოების დონეზე რაღაცა ასეთი გამარტივებები მაინც იქნება. არა, მეგონი ეს არ არის არანაირი პრობლემა, საერთოდ არანაირ კავშირში არ არის. ჩვენ გვაქვს უვიზო რეჟიმი ისრაელთან მაგალითად ახლა. ისრაელში როა ტერორიზმის საფრთხის წინაშე ბარიერი ქვეყანა არ არის. ხო იქ მუდმივად არის ეს საფრთხე, რამდენადაც ვიცი მთელი რიგი ტერორისტული ორგანიზაციები ისრაელის სახელმწიფოს ორგანიზაციებს არ წონებენ საერთოდ და სულცდილობენ იქ ტერაქტის ჩატარებას და იქ არ ხდება ეს პრობლემა არანაირი. ამიტომ ხა საქართველოს და რაღაცა ტერორისტული ჯგუფების ადმე მიდიოდეს ეგეთირების საშიშროება რეალურად არ არსებობს და ამის კონტროლის მექანიზმებიც აქვს ჩვენ ხელისუფლებასაც და ევროპასაც. ეს არ არის პრობლემა, ჩვენი მხრიდან ნამდვილად არ არის ეს პრობლემა. ამიტომ ეს მიზეზი არ არის, მიზეზი არის როგორც გითხარით სულ სხვა რა. არა, ეს არაფერ შუაში არ არის ტერორიზმი, აქ ხას შეიძლება ბევრი რაღაცა თქვა. აგერ მიხეილ სააკაშვილს თუ თქვა საერთოდ ჩემ მას დაძდებდნენ თურმე იქა და არა, ნუ ხა ის სააკაშვილი გასაგებია მისტიკ თავის სტიქიაშია და ტიპიური ქმედებაა მისი მხრიდან, ცდილობს გამოიყენოს პროპაგანდისტვის. სააკაშვილის პროპაგანდისტული და პიარ სულები ძირითადად ეს არის მიმართული ორი მიმართულებით. ერთი არის ევროპის რაღაცა და უცხოელთა რაღაც ნაწილის და საერთოდ თანამეგობრობის, საერთაშორისო თანამეგობრობის წინაშე, რომ მათ თვალში კვლავ გამოჩნდეს ფიგურა და კვლავ დაარწმუნოს თავის
ამას დაასუდუ ისე ჯერჯერობით აღერხებს. ნაწილობრივ მაინც, თუმცა აჭარბებს ხოლმე ამ თვალსაზრისით ხანდახან, მაგრამ მაინც ასე თუ ისე რჩება აქტუალურ ფიგურა ტელევიზიაში გამოდის ხშირად, ამას მუშაობს. საქართველოს შიგნით ის მისი ქმედებები ძირითადად არის მიმართული თავის მომხრეების სადმი. ანუ ის თავის მომხრეებს ამაგრებს, აგულიანებს გარკვეულწილად და იმედებს შთაუსახავს. ეს სააკაშვილის პროპაგანდა არ არის მიმართული იმ ხალხის წინააღმდეგ, ვინც არ არის ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერი. ანუ ის არ ცდილობს ახალი მომხრეების მოზიდვას, ის პირიქით ცდილობს დაიმაგროს ის ამორჩეველი, რაც მათ ყავთ. ძირითადად ეს არის და ახლა მათი ქმედება გასაგებია, რომ ძალიან მარტივი ხაზი აქვთ მათ, რომ საქართველოს ხელისუფლება არის რაღაც რუსეთის მარიონეტი, არაფრის გამკეთებელი და რაღაც ყველა უბედურების სათავე დედამიწის ზურგზე. ნუ დაახლოებით ასეთი. ანუ მათ მის მოსაწონი არაფერი ვერ გაკეთებენ, რაც არ უნდა გავაკეთო. ევროკავშირში რომ შევიდეთ, მაინც ამას ეტყვიან. რუსეთს აგენტები ვარ. ნუ ასვიზეთ ახლა. ეს რეალობაა და ამ რეალობას უნდა შევხვდეთ შვიდად. უბრალოდ ჩვენი მხრიდან ზოგჯერ არის ხოლმე ზედმეტად ძაფრი რეაგირებები ამას. და ზედმეტად დიდ ყურადღების დათმობა, აი სწორედ იმაზე, თუ იქ სააკაშვილმა რა თქვა, იქ იმა რა თქვა, იქ ამა რა თქვა, ნუ ეს მე მგონი არ უნდა მივაქციოთ ამას ყურადღება. და ვაკეთოთ საქმე. ну ага рац упро мета тут есть цнобилия игиве вткват пиар технологияში ეგრეთწოდებული цнобилия рац упро мета მიაქცე ყურადღებას ადამიანს მით უფრო გახდება მნიშვნელოვანი ეს ძალიან მარტივი სა გარკვეულ სოციალურ ფენებში სა კარშულისადმი მოთხოვნა და მის დაბრუნება აქტუალურად მიმდინარეობს არა ვერ დაგეთახლები თამაში მე მგონი დაახლოებით ყველა სოციალურ ყველა სოციოლოგიური კვლევა დაწყებული აი რა იქნება NDI თუ ადგილობრივი პრინციპში ადასტურებს, რომ ნაცმოძრაობის ამორჩეველი არის დაახლოებით 15%-ის ფარგლებში და ეს მყარია. ანუ ეს არც იზრდება, არც ფცირდება, მეტნაკლებად სიმყარეს ინარჩუნებს. იყო თვითმართველობის არჩევნები, რომელიც აი თვითნაცმოძრაობის მომხრეების აზრითაც და ნაცმოძრაობის აზრითაც არ იყო გაყალბებული და იყო პატიოსანი არჩევნები, მათ მიიღეს დაახლოებით 200,000 ხმა თვალწინები ცოტა მეტიც. ეს 200,000 ადამიანი ხო არ გაკრებე ხა და ხო არ ურთხლდება არსებობს არა და არის ჩვენს გვერდით და ნუ საკმაოდ ყარათ არის და ფიქრობ დაახლოებით იგივე იქნება მათი ციფრი დიდად არ შეიცვლება ნუ თუ კარგად წავიდა ხელისუფლება თუ კარგად ვიმუშავეთ და რაღაც სერიოზულ რაღაც წარმატებებს მივაღწიოთ შეიძლება ცოტათი ნაკლები იყოს ნუ თუ რაღაცა არ იქნება ისეთი წარმატებები დაახლოებით დარჩება იგივე ეს არის საკმაოდ სპეციფიური ამორჩეველი რომელიც არ იზრდება და არ ფცირდება იმიტომ რომ ხა ჯერ ერთი 2012 წლის ოქტომბრიდან გავიდა თითქმის 3 წელი, 2 წელიწად ნახევარი. ამის შემდეგ კიდევ თუ არის ვიღაცა სააკაშვილის მომხრე და კიდე თვლისრობის ხელისუფლება იყო ბევრად უკეთესი, ნუ მისი გადარწმუნება მე პირად თითქმის შეუძლებელი მეჩვენება, ხა, ნუ ძალიან რთული იქნება მისი გადარწმუნება ამაში. ვინც არ არის, არც გახთა. ხა, ძალიან რთული წარმოსადგენია რომ გახდეს. ანუ ისეთ უნდა გაწავწუდოთ და წავიდეს საქმე. ქვეყანაში ჩაითვალოს რომ რაც იყო ის რომ ამასთან შედარებით კიდევ უკეთესი იყო და ასეთი ნუ ჯერჯერობით არ მეგულება ძალიან ცოტა მეგულება ასეთ პარტიკულად არც არავინ ანუ ეხლა მათ შორის ის ხალხიც კი ვინც ხელისუფლების არ მოწონს და უშო და კრიტიკულად არის განწყობილი ეს არ ნიშნავს რომ გახდება მაიზებელი ნაციონალური მოძრაობის ხარდამჭერი ასე რომ მყარია მისი ხარდაჭერა და საკმაოდ რაც უფრო მეტად მივაქცევთ ყურადღებას მით უფრო გავამყარებთ კიდე იმ მოჩევებს თავის ამ არჩევანში. ამიტომ ფიქრობ ეს არ არის თავარი საკითხი. ხელისუფლების თავარი საკითხი არის ეს პრობლემები, რა პრობლემებიც არის მის წინაშე, ქვეყნის წინაშე და ამ პრობლემების გადაჭრისთვის მზაობა.